ქვედელიძე შორენა შეფმზარეული. საყვარელი ინგრედიენტი. ბოსტნეული. ნებისმიერი. რომ არ ყოფილიყავით მზარეული იქნებოდი? მომღერალი. რომელი ქვეყნის სამზარეულო მოწონეს? ქართული. ჩემი პირველი კერძი. ციცილა შქმერულად. პირველი კერძი რომელიც გაგიწ? თქვენ წარმოიდგინეთ არ გამფუჭებია. ისტორია სამზარეულოში რომელიც არასოდეს არ დაგავიწყდება. ერთ-ერთ რესტორანში ყავდა ერთი მზარეული. სახელს და გვარს არ დავასახელებ. ეს ობიექტი თვითონ ეს რესტორანი იყო ორსართულიანი. პირველი სართულიდან მეორე სართულზე ადიოდა ლიფტი. კერძები, რა თქმა უნდა. გაუშვა ერთ-ერთი კერძი, ცეზარი, რომელზეც დაავიწყდა პარმეზანის მოყრა. სანამ ეს კერძი მეორე სართულზე ავიდა, ეს ჩვენი მზარეული ლიფტთან ზემოთ მეორე სართულზე ფეხით ასე არბენილი დახვდა. რო ყველი მოეყარა ზეთ და ასე გრძელდებოდა იმ დღეს ხუთჯერ მაინც. აი ესე ჩვენი მზარეული დარბოდა ზემოთ ქვემოთ. რას გამოყავხართ წყობილებიდან სამზარეულოში? როდესაც გაუმართავია რაიმე ტექნიკა მზარეულისთვის. სიმღერა, რომელსაც მზადების პროცესში რა უსმენთ ან ღიღინებთ? არ ვიცი, ბევრნაირს ვღიღინებთ. აი, უშუალოდ აი შეიძლება ეხებოდეს რაიმე კერძს მაგალითად. იმიტომ რომ ძირითადად მზარეულები ვიგონებთ ჩვენ სიმღერებს ნებისმიერ კერძზე. საუკეთესო რჩევა, რომელიც მივიდიათ კარიერის განმავლობაში. ვერასოდეს ვერ ვსაზღვრავდი დაუშვათ ცხიმს რაიმე კერძში და ჩემთვის ყველაზე მეტი რჩევა იყო, რომ რა შეიძლება და ნაკლები ცხიმი გვეხმარა სამზარეულოს საერთოდ. ყველაზე ეგზოტიკური ადგილი? კანარის კუნძულები, სადაც ნამყოფი ვარ და იქაც მიმოყვაწია ამ სფეროში. რაში გამოიხატება კრეატიულობა სამზარეულოში? აი ასეთ სისტემაში საერთოდ ერთი გუნდი უნდა იყოს ზედა ეშალონიდან დაწყებული, ანუ თვითონ უფროსობიდან, მფლობელიდან, დირექტორი, მენეჯერი, სამზარეულოს აი ერთიან გადაწყვეტილებას უნდა ღებულობდეს და მაშინ იქნება კრეატიული ყველაფერი. კერძი რომ გემრიელი გამოვიდეს, აუცილებელია. გიყვარდეს შენი საქმე უპირველესად. კერძი რომლის ჭამის ხასიათზეც სულ ხარ? კიტრი პომიდორის სალად. კერძი რომელსაც მეორე დამარგავს? ცხვრისგან გამზადებული ნებისმიერი კერძი. 10 წლის შემდეგ მე ვიქნები ცნობილი შეფმზარეული. სამზარეულო არის? სადაც ყველაზე დიდ დროს ვატარებთ. სამსახურში იქნება თუ სახლში, მით უმეტეს ქალისთვის. აი მე პირადად სტიმულს მაძლევს, როდესაც სამზარეულიდან გასულ კერძზე ჩამოდის ძალიან დიდი კმაყოფილება უპირველეს სტუმრისგან. სიამოვნებას ვიღებ, როდესაც დღეს სრულდება ჩემს გუნდთან ერთად, ისე როგორც დაგეგმილი იყო და როგორც უნდა იყოს საერთოდ. ნამდვილად ნასიამოვნები ვარ. ვერასოდეს წარმოვიდგენდი, რომ სამზარეულოში ვიმუშავებდი. ვერასოდეს, იმიტომ რომ მე ვიყავი საბჭოთა კავშირის ჩემპიონი მოცურავე და არავის არ ეგონა საერთოდ რომ მე იმ სფეროდან ამ სფეროში გადმოვიდოდი. მენატრება? ბავშვობა. ბავშვობაში ყველაზე მეტად მინდოდა? ბავშვობაში ყველაზე მეტად მინდოდა საერთოდ რომ დიპლომატი ყოფილიყავი. გამახობ? ჩემი პროფესიით უკვე ამჟამად. ყველაზე ძალიან მინდა? ყველაზე ძალიან მინდა დაფასდეს ჩვენი საქმიანობა საქართველოში. ეს არის შემწვარი ნაყინი, გემრიელად მიირთვით.